მოგესალმებით, ტრადიციულად 4 შაბათს 5 საათზე რადიო სივრცის ეთერში ბიზნეს ინსაიდერი ვსაუბრობთ აქტუალურ ეკონომიკურ საკითხებზე, ბიზნეს საკითხებზე. დღეს ვსაუბრობთ ენერგეტიკაზე, რა თქმა უნდა, ჩვენს მნიშვნელოვან სტუმართან ერთად, ბატონი დავით ნარმანია, დღეს ჩვენი სტუმარი, სემეკის თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობას გიხდით ბიზნეს ინსაიდერში. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს, მაყურებლებს. დიდი მადლობა, ძალიან აქტუალური და აქტიური წელი იყო, გასული წელი ენერგეტიკის კუთხით, ვნახეთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ინიციატივა, სხვადასხვა ინიციატივა. ზოგადად ვნახეთ კიდევ ერთხელ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან დაფიქსირებული შეფასება, ასე ვთქვათ, და მოლოდინი, რომ და მიზანი გაცხადებული საქართველოს იყოს თვითკმარი ქვეყანა ელექტროენერგიის წარმოების კუთხით, ცხადია ამ საკითხს გვინდა შევეხოთ ჩვენ საუბარში მოგვიანებით, თუმცა კიდევ ერთხელ არაერთი ინიციატივა იყო, მათ შორის მილიარდი ლარის პატიებასთან დაკავშირებით ჩვენ საშუალება ჰქონდა გარკვეული საკითხები ორშაბათს ბიზნეს ინსაიდერში იმედზე გვესაუბრა, თუმცა ახლა უფრო ვრცლად ცხადია 4 შაბათს მიმოვიხილავთ ამ ნაწილს. პირველ რიგში მივყვეთ ჩვენს ასე ვთქვათ აქტუალურ თემებს და მაინც უპირველეს ყოვლისა მინდა გთხოვოთ 2025 წლის შეჯამება სემეკის მხრიდან, სემეკის თვალით და არა მხოლოდ თქვენთან საუბარ ყოველთვის მიყვარს, ვინაიდან ჩვენ და ჩემთვის ყოველთვის მე ვესაუბრებ ხოლმე არა მხოლოდ სემეკის თავმჯდომარეს, არამედ ეკონომისტ პროფესორ დავით ნარმანიას ამ შემთხვევაში და ბუნებრივია, როგორც ასე ვთქვათ, თქვენი როგორც კვალიფიციური შეფასება კიდევ უფრო ღირებულია ყოველთვის ჩვენთვის, ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენი მსმენელისთვის. გთხოვთ ბატონო დავით. 2025 წელი ენერგეტიკული თვალსაზრისით საკმაოდ მნიშვნელოვანი წელი იყო, საკმაოდ ბევრი ახალი იდეა, ინიციატივა, პროექტი იქნა დაანონსებული ენერგეტიკის სექტორში, მათგან ზოგიერთი მათგანი უკვე დასრულებული და ექსპლუატაციაში მიღებული. გასულ წელს ჩვენ 2 ჰიდროელექტროსადგურზე გავეცით ელექტროენერგიის წარმოების ლიცენზია, ეს გახლდათ ხობი 2 ჰესი, დადგმული სიმძლავრე 44.5 მეგავატი და მტკვარი ჰესი სამცხე-ჯავახეთში, დადგმული სიმძლავრე გახლდათ 50 მეგავატი. გარდა ამისა, რამდენიმე მცირე ჰიდროელექტროსადგური შევიდა ექსპლუატაციაში, ასევე მიკროსიმძლავრის მზის სადგურები შევიდა ექსპლუატაციაში, რამაც დამატებით 100 მეგავატზე მეტი ენერგია შექმნა, მწვანე ენერგია შექმნა ქვეყანაში. თუმცა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა იზრდება წლიდან წლამდე, გვაქვს საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში, რაც მისასალმებელია და ეს ამავდროულად დაჩენს დამატებით მოთხოვნას ენერგიაზე კომერციული სექტორის მხრიდან, ისევე როგორც მოსახლეობის ცხოვრების დონის გაუმჯობესება პირდაპირ დაკავშირებული არის მათი მხრიდან ასევე ელექტროენერგიის მოთხოვნის ზრდასთან. აქედან გამომდინარე 2025 წელს ელექტროენერგიაზე მოთხოვნა გაიზარდა 2024 წელთან შედარებით. აქედან გამომდინარე კვლავ ჩვენი ქვეყნის ელექტროენერგიის მოხმარება განსაკუთრებით შემოდგომა ზამთრის პერიოდში არის დეფიციტური, ანუ მოთხოვნა იმაზე მეტია, ვიდრე ჩვენ გვაქვს ადგილობრივი გენერაცია. სწორედ ამიტომაც 2025 წელს ნაწილი ჩვენი მოთხოვნისა იფარებოდა იმპორტირებული ელექტროენერგიით, ხოლო ნაწილი შემთხვევაში ხდებოდა ბუნებრივი აირის შემოტანა აზერბაიჯანიდან და გარდაბანში არსებული თბოსადგურების მეშვეობით ელექტროენერგიის გამომუშავება და სისტემისთვის მიწოდება. ამას სისტემის ოპერატორი, ანუ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან კოორდინაციით ახერხებდა იმით, რომ არჩევანს აკეთებდა საფასო პოლიტიკიდან გამომდინარე, რომელიც წყაროდან უფრო იაფი უჯდებოდა ქვეყანაში ელექტროენერგიის, დამატებითი ელექტროენერგიის მიღება და აქედან გამომდინარე ავსებდა დეფიციტს. საკმაოდ საინტერესო წელი იყო იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან გაჟღერდა ინიციატივა წინა პერიოდში დაანონსებულ და მომზადებულ პროექტებზე, რომელთაც გარკვეული ვალდებულებები ჰქონდათ შეუსრულებელი და დარიცხული ჯარიმები, რომ
ეპატიებათ მათ ეს ჯარიმები საუბარი არის იმ პროექტებზე, რომლებიც არის დაწყებული, მაგრამ სხვადასხვა ობიექტურმა და სუბიექტურმა გარემოებებმა შეუშალა ხელი, მათ შორის იცით რომ 2020-21 წელი განსაკუთრებით COVID პანდემიური პერიოდი იყო, ასევე ზოგიერთი ტიპის ჰიდროელექტროსადგურების შემთხვევაში იყო მათ მშენებლობაზე ხელი შეშალა და მოსახლეობის პროტესტი, ამანაც შეაფერხა გარკვეული სადგურების მშენებლობა. ეს და სხვა გარემოებების გამო არის სადგურები, რომელთაც ვერ მოასწრეს სახელმწიფოსთან გაფორმებული მემორანდუმების ფარგლებში დროზე ვალდებულებების შესრულება, აქედან გამომდინარე გადაიწია მათმა მშენებლობებმა, რაც იწვევდა იმას, რომ მათზე ხდებოდა სხვადასხვა სანქციების საუბრობების დარიცხვა და სწორედ ამ სანქციების საუბრობების ჩამოწერის ინიციატივა მე ვფიქრობ, რომ იყო უპრეცედენტო და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს შექმნის დამატებით ბიძგს, რომ ეს პროექტები განთავისუფლდება დამატებითი ფინანსური წნეხის და ვალდებულებებისგან და შეძლება რომ მომავალში მათი გარკვეული ნაწილი აშენდეს და გაგრძელდეს და იგივე ჩვენ ვხედავთ, როცა დედაქალაქიდან მივდივარ დასავლეთ საქართველოსკენ, გორის მუნიციპალიტეტში, კასპიის მუნიციპალიტეტში ორი საკმაოდ მძლავრი ქარის ახალი სადგური შენდება. ერთ-ერთ მოგმართა ჩვენმა რეგულირებელ კომისიას ლიცენზიის გაცემის მოთხოვნით ჩვენ დავიწყეთ ადმინისტრაციული წარმოება, ეს სადგურები მშევა მიმდინარე წელს ექსპლუატაციაში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. 2025 წელს ასევე მარეგულირებელმა კომისიამ რამდენიმე მნიშვნელოვანი ახალი აქტი და ინიციატივა მიიღო. საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხები ჩამოაწერა მომხმარებლებს, რომლებიც არასწორად ან ზედმეტად იყო დარიცხული. ინიციატივათაგან მე გამოვყოფდი ევროპის მეოთხე ენერგეტიკული პაკეტიდან გამომდინარე ვალდებულებას, რომლის შესრულებისთვისაც ჩვენ ნეტო აღრიცხვის სისტემიდან გადავედით ნეტო დარიცხვის სისტემაზე და უკვე 2025 წლის 1 ოქტომბრიდან ნეტო დარიცხვის სისტემის ფორმატით შესაძლებელია რომ მომხმარებლებმა გააკეთონ განაცხადები ენერგოპროში და მიუერთდნენ 100 კილოვატამდე დადგმული სიმძლავრით მწვანე ენერგიის წყაროთი ქსელს მოიხმარონ ამ ენერგიის გარკვეული ნაწილი თვითონ და ჭარბი ენერგია გადაედინება ენერგოპროს ქსელში და ხდება ჩვენს მიერ დადგენილი წესებით შესაბამისი ანგარიშწორება. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენციები იყო მართლაც 2025 წელთან დაკავშირებით, ბუნებრივია 2026 წლის პრიორიტეტებზეც მინდა ვისაუბროთ, ცოტა მოგვიანებით, თუმცა მანამდე ალბათ წლის ბოლოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, სწორედ ტარიფებთან დაკავშირებული საკითხი იყო, ჩვენ მანამდეც ვახსენეთ ეს ნაწილი, რომ იყო არა ერთი აბსოლუტურად უსაგნო სპეკულაცია ამ საკითხების ირგვლივ, თლიანობაში ის რომ კვალიფიციური დისკუსია გვიჭირს ეს ჩანს, უბრალოდ ვის ველაპარაკებით ან ვერ ვიგებთ, ასე ვთქვათ, სექტორის ნაწილში, ანუ რა არის მათი სტატუსი, ოპოზიცია, ექსპერტები, ანუ რა ხალხია ზოგადად, რომლებიც თანაბარი წარმატებით საუბრობენ ეკონომიკაზე, სპორტზე, ენერგეტიკაზე, ჯანდაცვაზე, აი ყველაფერზე, რისი საწინააღმდეგოდ შეიძლება თქვან. ახლა აი ვხედავთ ფასებთან დაკავშირებით. ასე იყო ტარიფებთან დაკავშირებით, მე შეთანხმება დამჭერ, რომ ისინი ელოდებოდნენ, რომ სასწრაფოდ რაღაცა ტარიფები უნდა გაზრდილიყო, მოლოდინიც ასეთი შექმნეს და იყვნენ სახტად თქვენი ძალიან სწორი განცხადები და მე მახსოვს სხდომის დასრულების შემდგომ თქვენი ძალიან სწორი განცხადები ამასთან დაკავშირებით, რომ აბსოლუტურად ასე ვთქვათ რეალისტური სურათი იყო წარმოდგენილი. რასთან მქონდა საქმე ზოგადად რომ შევხედოთ ამ ტარიფების ჭრილსაც და მთლიანობაში ამ ვითარება რომ შევაფასოთ. ეს არის გაუგებარი ხალხი, მე მათ ესე უწოდებ, რომლებიც ყველაფერს მოიდებიან, არ ძალუცთ მათ და არიციან ციფრების საკითხვა, ტენდენციების დანახვა, ანალიზის გაკეთება, უბრალოდ სადაც კი მიეცემათ საშუალება ამ Facebook-ში კლავიატურას აკაკუნებენ და წერენ რაღაცა უაზრობებს, ხანდახან რომელიმე ოპოზიციურად განწყობილი არხის საშუალება თუ მიეცემათ ამ არხის მეშვეობით ავრცელებენ ამ დეზინფორმაციას და ერთ სიტყვით უნდათ რომ ავნონ რაღაცით ქვეყანას, მაგრამ რამდენადაც შეუძლიათ ეს მავნებლობის ნაწილში სპეციალისტები ან ვიტყვი ზოგ ჯიში აქ მავნებლობა, რასაც ვერაფერს ვერ უზამ. მნიშვნელოვანი რა იყო? მნიშვნელოვანი რატომაც ჩვენ გადავავადეთ ელექტროენერგიის სექტორში ტარიფების დადგენა იყო ის, რომ ჩვენ
არ გქონდა დამტკიცებული ელექტროენერგიის ბალანსი ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ჩვენ მიმწოდებელმა კომპანიებმა მოგმართეს, რადგან ბალანსი არ იყო და პროგნოზები მათი მხრიდანაც კარგად გაკეთებული, რომ დაგვედგინა დროებითი ტარიფი, ამიტომ არსებული ტარიფი დავადგინეთ ჩვენ კვლავაც დროებით 3 თვის განმავლობაში. თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ ელექტროენერგიის სექტორში ისედაც ბოლო 2 წლის განმავლობაში ტარიფი 3 თეთრით გქონდა შემცირებული, ამიტომ ჩვენ მოხდა ამ ტარიფის ბატონო 2024-2025 წელი ჩვენ 3 თეთრიანი შემცირებული ტარიფი გქონდა ელექტროენერგიის სექტორში და ახლაც ეს 3 თვის განმავლობაში ნარჩუნდება. მოლოდინი ჩვენი იყო ის, რომ დაუბრუნდებოდით იმ 2024 წლის დონეს, ანუ დაახლოებით ისევ 3 თეთრით მოხდებოდა ტარიფების ზრდა, როგორც შევამცირეთ და ზუსტად იმ ნიშნულზე მეტაკლებად დაახლოებით იმ ნიშნულზე დავჯდებოდით. ბუნებრივი გაზის სექტორში ისედაც არ იყო მოსალოდნელი ტარიფების ზრდა, იმიტომ რომ ჩვენ ერთი წლით ვამბობდით, რომ არსებული პარამეტრებიდან გამომდინარე შესაძლებელი იყო ბუნებრივ აირზე ტარიფების შენარჩუნება და სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიღო მარეგულირებულმა კომისიამ და ფიქრობ, რომ ლოგიკური და სწორი გადაწყვეტილება, რასაც კონსულტაციები უძღოდა საქართველოს მთავრობასთან, პრემიერ-მინისტრთან, ქონდა სამუშაო შეხვედრები ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან და გადაწყვეტილება, რაც ჩვენ მივიღეთ, იყო სწორი, ლოგიკური და სამართლიანი. აბსოლუტურად ეს ნაწილი და სრულად გასაგები იყო შემდგომ თქვენი ახსნის შემდგომ აი ეს ნაწილი. დიდი მადლობა ამისათვის. მოგეთ სეზონური ვითარება გვაქვს გარკვეულწილად, რომელსაც ვერ გავიქცევთ. ხშირად აი ასევე აჟიოტაჟის ხელოვნურად შექმნის ნაწილში ხდება ხოლმე ამ სეზონური თითქოს ეს სეზონები სხვა ქვეყნებში არ არის, თითქოს თქვა რა თოვლის სხვა ქვეყანაში არ მოდის, შეფერხებები არ იქნება. მაინც გარკვეულწილად იყო ამ ნაწილშიც, ჯერ გზებთან დაკავშირებული სპეკულაცია ვნახეთ ასე შემდეგ. მაგრამ ელექტროენერგიის ნაწილი განსაკუთრებით უფრო მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია, როგორი ვითარება ახლა ამ პერიოდში რეგიონებში და როგორი იყო მიმდინარე პერიოდის ნაწილში, რომელსაც ასე ვთქვი, თოვლობა ახლდათან. რეგიონებში ელექტროენერგიის მიწოდება არის სტაბილური, არის ცალკეული გათიშვები ხანდახანაც უკავშირდება ნალექებს, უხნალექებს და ძლიერ ქარს, თუმცა დღეის მდგომარეობით ესეთი არსებითი და დიდი მასშტაბური გათიშვები არ გვაქვს. იყო დასავლეთ საქართველოში უხვინალექები, მერე გარკვეული პერიოდი რამდენიმე დღის წინ აღმოსავლეთ საქართველოში, საიდან გამომდინარეც იყო შედარებით უფრო დიდი გათიშვები, რაც დაკავშირებული იყო გადამცემი ხაზების დაზიანებასთან, იმიტომ რომ ინტენსიური თოვლის მერე უკვე სველი თოვლი იყო, რაც ამძიმებდა სადენებს და ხდებოდა მათი წყვეტა დაზიანება, ამას უძღოდა ქარბუქი ზოგიერთ რაიონებში, თუმცა ენერგოპრო ჯორჯიამ მოახერხა ის, რომ სხვადასხვა შედარებით სტაბილური სერვის ცენტრებიდან თანამშრომლები დამატებით მიამაგრა პრობლემურ რეგიონებს და მოხდა სწრაფ რეჟიმში ელექტროენერგიის მიწოდების აღდგენა და შესაბამისად სისტემა დასტაბილურდა. კი ბატონო, ეს მნიშვნელოვანი ნაწილი რომ ყოველთვის ესეთი აქტიურია კი ბატონო, ავარიები ყველგან ახლავს, ესეც უნდა აღინიშნოს უხნალექებს, მათ შორის ძალიან მაღალგანვითარებულ ქვეყნებში, სადაც ძალიან დიდი ინვესტიციებია განხორციელებული ქსელში, იქაც ხდება უხნალექების და დითოვლობის დროს ელექტროენერგიის მიწოდების წყვეტა, თუმცა მნიშვნელოვანია სწრაფი აღდგენა, რათა მოსახლეობა დიდხანს არ დარჩეს ელექტროენერგიის მიწოდების გარეშე, სწორედ ეს იქნა მოხერხებული ჩვენს მიერ. კი ბატონო, ეს მართლაც და ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ იგივე ელექტროსექტორის წარმომადგენლებთან ხდება აქტიური კომუნიკაცია იგივე ენერგოპროს ნაწილში და ასე შემდეგ. აუცილებლად მინდა კითხოთ და ნაწილობრივ ამ საკითხზე ვისაუბრეთ, უფრო დეტალურად საუბრობთ ხოლმე თქვენ განახლებადი ენერგიის მიმართულებით ვითარება, რა რეალობა გვაქვს ჩვენ ამ წელში, ამ საკითხზეც არის ხოლმე ხშირად საუბარი თქვა, რამდენად საქართველოს აქვს პოტენციალი, არა პოტენციალი გვაქვს, ან რამდენად სრულად ვიყენებთ ამ პოტენციალს და თქვენი შეფასება მნიშვნელოვანია. განახლებადი ენერგიის წყაროები არის ჩვენი ენერგეტიკის უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედი, ხერხემალია, მათ შორის ჰიდროენერგიის ნაწილში
რომ არა კიდევ ერთხელ ხას უსვა მენგურჰესი და რამდენიმე მარეგულირებელი ჰესი ჩვენს ქვეყნის ენერგეტიკულ სისტემაში გაცილებით რთული მდგომარეობა იქნებოდა, თუმცა ეს გვაძლევს საშუალებას, რომ იგივე მათ შორის მოსახლეობის ტარიფების დადგენის დროს ეს ადრე აშენებული მწვანე ენერგიის წყაროები, რომელთაც შედარებით იაფი ენერგია აქვთ და ჩვენს მიერ დადგენილი არის დაბალი ტარიფი, გამოვიყენოთ სწორედ მოსახლეობის ტარიფის დადგენის დროს, ამიტომ მოსახლეობის ტარიფი რამდენიმე თეთრით უფრო იაფია, ვიდრე არასაყოფაცხოვრებო სექტორის ტარიფები. არის ქვეყანაში კიდევ უფრო მეტი პოტენციალი, რომ გაძლიერდეს უფრო მეტად მწვანე ენერგიის ობიექტების მშენებლობა. მე ვახსენე გადაცემის დასაწყისში ორი ქარის სადგური, რომელიც შენდება შიდა ქართლის რეგიონში და ძალიან მნიშვნელოვანი მწვანე ენერგიის ობიექტებია, ასევე რამდენიმე მზის სადგური შენდება პარალელურ რეჟიმში, რომელიც შემოემატება ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკულ სისტემას, შენდება საშუალო და მცირე ჰიდროელექტროსადგურები, რომელიც ასევე დამატებით მწვანე ენერგიას მოგცემს ქვეყანაში, თუმცა კიდევ ერთხელ ხას უსვამ იმას, რომ უფრო დიდი ჰიდროენერგეტიკული ობიექტები ჭირდება ქვეყანას, როგორც არის განსაკუთრებით ხუდონი, როგორც არის ნამახვანი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ესესები არის მარეგულირებელი ჰესები, ანუ ჰესები, რომელთაც შეუძლია დაიგროვონ წყალი, როცა არის წყალუხობა და შემდეგ უკვე წყლის დეფიციტის პირობებში, როცა საფხული შემოდგომა არ არის ინტენსიური ნალექები, ამ დაგროვებული წყლის მეშვეობით გამოიმუშაონ ელექტროენერგია და მიაწოდონ სისტემას. ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდა, ჩვენ გვაქვს ცხოვრების დონის გაუმჯობესება, რაც პირდაპირ უზრუნველყოფს იმას, რომ ელექტროენერგიაზე მოთხოვნა იზრდება ქვეყანაში და სწორედ ამ გაზრდილ მოთხოვნას ჩვენ ადგილობრივი მწვანე ენერგიის წყაროებით უნდა უპასუხოთ. ამ შემთხვევაში გვექნება ჩვენ სწორედ უფრო უსაფრთხო მიწოდება ენერგიისა, ვიქნებით უფრო მეტად ენერგო დამოუკიდებლები და არ მოხდება ენერგიის იმპორტი, რასაც მერე უკვე თან ახლავს უცხოური ვალუტის გადინება ჩვენი ქვეყნიდან და ეს მაკროეკონომიკური სტაბილურობის თვალსაზრისითაც არ არის მისაღები და მისასალმებელი მდგომარეობა. სწორედ ამიტომ არის, რომ ადგილობრივი გენერაციის წყაროების მშენებლობა ადგილობრივ ეკონომიკას უწყობს ხელს, ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას უწყობს ხელს, ანუ სოციალურ მდგომარეობას აუმჯობესებს ქვეყანაში, მაკროეკონომიკური სტაბილურობასაც მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე მთავარია ენერგო დამოუკიდებლობის და ენერგო უსაფრთხოების თვალსაზრისით არის ასევე უპრეცედენტოდ მნიშვნელოვანი. ჩვენი მეზობლები გამალებულად აშენებენ ძალიან ინტენსიურ რეჟიმში განახლებადი ენერგიის ობიექტებს, იმიტომ რომ იქაც მოთხოვნა მაღალია და დააკმაყოფილონ საკუთარი მოთხოვნა და უყურებენ ასევე იმასაც, რომ საქართველოში თუ კვლავაც გაგრძელდება დეფიციტური მდგომარეობა, მერე უკვე განახორციელებენ ექსპორტს და მიიღებენ ვალუტას თავიანთ ქვეყანაში. სწორედ ამიტომაც ჩვენ ძალიან ინტენსიურ ტემპში და რეჟიმში უნდა ვაშენოთ მწვანე ენერგიის ობიექტები. Ja, absolutურად აი ხა თქვენი შეფასება იმ ნაწილში, რომ ერთის მხრივ ეკონომიკური ზრდის კვალიტეტში გვჭირდება ჩვენი ელექტროენერგია, დამატებით მეორეს მხრივ კიდე უამრავი თამდევი საკითხია ვალუტის ნაწილი, ახსენეთ ამ პერიოდში ვალუტის გადინების ნაწილი და ბუნებრივია ამ კუთხითაც იმპორტზე დამატებით დამოკიდებულება, დამატებითი წნეხია ბუნებრივია ვალუტისთვისაც. ამავდროულად კიდევ ერთხელ რომ აღვნიშნოთ ენერგეტიკის სექტორში ასევე გვაქვს გაცხადებული მიზანი, რომელიც პრემიერმა აღნიშნა ენერგოდამოუკიდებლობასთან, თვითკმარობასთან დაკავშირებით, რომელსაც გვინდა მივახციოთ და დიდი ჰესები აღნიშნეთ. თქვენ რომელიც ასევე მნიშვნელოვანი ნაწილია, კიდევ რომ შევხედოთ, ასე ვთქვათ, ვითარებას, მათ შორის ინვესტორებისთვისაც რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად მიმზიდველია არეალები, ხომ? იგივე ჰიდრორესურსები ახლა პრემიერს რაღაც 20% ფარგლებშია თუ არ მეშლება ათვისებული. აი ფაქტია რომ სივრცე დიდია და სივრცე გვაქვს ქვეყანაში, რა თქმა უნდა. ენერგეტიკაში ინვესტიციების განხორციელების თვალსაზრისით ჩვენი ქვეყანა საინტერესოა და მიმზიდველია. იმიტომ რომ პირველი გვაქვს მწვანე ენერგიის წყაროები და პოტენციალი. მეორე ქვეყანაში გვაქვს დაბალი გადასახადები და მარტივი ადმინისტრაციული პროცედურები, ბარიერები არ აქვს.
ინვესტორს ისეთი მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე ქვეყანა არის მიმზიდველი ერთადერთი, რასაც ინვესტორი უყურებს და ასე ვთქვათ ხანდახან აფერხებს ხოლმე, ეს არის ის, რომ ვაიდა დაიწყოს მასობრივი, ესე ვთქვათ, პროტესტი, რასაც ქონდა ადგილი ცალკეული შედარებით მსხვილი ჰიდროსადგურების შემთხვევაში და შეუჩერდეს პროექტი. ეს არის თქვათ ერთადერთი, რაც არის ყოველთვის უფრო მეტად დამაფიქრებელი ფაქტორი ენერგეტიკაში ინვესტიციის განმახორციელებელი და ინტერესებული პირებისთვის. სხვა შემთხვევაში იგივე საინვესტიციო აქტივობა იყო ენერგეტიკაში ბოლო წლებში, განსაკუთრებით პოსტ-კოვიდ პერიოდში. განახლებადი წყაროების მშენებლობაში ინვესტირების კუთხით, ასევე სახელმწიფომ გაზარდა საინვესტიციო პორტფელი სახელმწიფო ელექტროსისტემის ნაწილში, სადაც მნიშვნელოვანი ქვესადგურების მოდერნიზაცია, გადამცემი ხაზების მოდერნიზაცია ხდება, ახალი ხაზების მშენებლობა ხდება. და ჩვენ როგორც მარეგულირებელმა კომისიამ ელექტროენერგიის დისტრიბუციის ნაწილში, ანუ გამანაწილებელი კომპანიების ნაწილში გაუზარდეთ მათ საინვესტიციო პაკეტი, რომ იგივე თქვათ ავარიები რაც ვახსენეთ უამინდობის პირობებში, ეს ავარიები შემცირდეს, უფრო მეტი ბოძი უნდა გამოიცვალოს, უფრო მეტი გადამცემი ხაზი უნდა გამოიცვალოს, რაც არის მოძველებული ტრანსფორმატორი უნდა გამოიცვალოს, ქვესადგურები უნდა შეკეთდეს, ძაბვის პრობლემები ეტაპობრივად უნდა მოგვარდეს და შესაბამისად მოხმარებელი გვეყოლება უფრო უკეთ უზრუნველყოფილი, უფრო უკეთ კმაყოფილი და შესაბამისად შემცირდება ავარიებიც ესეთ დროს. ამ თვალსაზრისით, ანუ სამივე მიმართულებით საკმაოდ საინტერესოა ენერგეტიკაში საინვესტიციო აქტივობა და მომავალში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ინვესტიციები ენერგეტიკაში და მე როგორც ეკონომისტი ვარაუდობ იმას, რომ ენერგეტიკა ქვეყნის ეკონომიკის სხვადასხვა დარგებს შორის საინვესტიციო მიმზიდველობის და აქტივობის და იგივე ჩადებული ინვესტიციების მოცულობით იქნება ერთ-ერთი ყველავაც წამყვანი დარგი. კი ბატონო, დარწმუნებული ვართ ამ ნაწილში აბსოლუტურად, მათ შორის მიმდინარე წლის ეკონომიკურ ზრდაში კიდევ უფრო მეტ როლს შეასრულებს, ვიდრე თუნდაც გასული წლის ნაწილში, მათ შორის იმ კუთხითაც, რაზეც ჩვენ თავიდანვე ვისაუბრეთ, რომ სწორედ ის უპრეცედენტო გადაწყვეტილება, რომელიც შეეხებოდა ჯარიმებს, საურავებს, ეს არ ამ განცხადებიდანაც ვკითხულობდით, რომ ეს არ მიღებულა უბრალოდ სარიელ ადგილზე ეს გადაწყვეტილება, ეს იყო სექტორის ძალიან კარგი აუდიტის შედეგად, ანალიზის შედეგად გაკეთებული ერთი სხვი და მეორე სხვი სწორედ სექტორთან დიალოგი. თუ რა იყო ძირითადი შემაფერხებელი ფაქტორი და კარგია ყოველთვის როცა ასეთი ინტენსიურია დიალოგი სექტორთან, ბუნებრივად რასაც თქვენც აღნიშნავთ და აუცილებლად მინდა კითხოთ ასევე ვახსენეთ, რომ იგივე ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება იქნება ეს გადამცემი სისტემა თუ ასე შემდეგ. ზოგადად, როდესაც ხდება ასე ვთქვათ კომპანიების მხრიდან გარკვეული ტიპის ვალდებულებების აღება, ანუ ინვესტიციების შეთანხმება, როგორ ხდება სექტორის მხრიდან ამის კონტროლი, ასე ვთქვათ, რამდენად კომპანიები ამას კეთილს ინდექსებს ზუსტად ახორციელებენ? მარეგულირებელი კომისია განხორციელებული ინვესტიციების პერიოდულ მონიტორინგს ახორციელებს. ჩვენ გვაქვს გასვლითი მონიტორინგები, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში არსებული მდგომარეობის და იგივე შესრულებული ინვესტიციების შემოწმების ნაწილში და გარდა ამისა, კომისია არჩევს შესრულებული პროექტების გარკვეულ ნაწილს და კომისიის გადაწყვეტილებით ავალებს კომპანიებს, რომ მოამზადებინონ და წარმოადგინონ კომისიაში ტექნიკურ-ეკონომიკური დასკვნა შესრულებული პროექტების სისტორის, ანუ ტექნიკურ სტანდარტებთან და ნორმებთან შესაბამისობის შესახებ და ასევე ხარჯ-ეფექტიანობის შესახებ. რას ნიშნავს ეს ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში თელასი და ენერგოპრო მიდიან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ან დამოუკიდებელ ექსპერტებთან, რომლებსაც გააჩნიათ შესაბამისი აკრედიტაცია შემოწმებასთან დაკავშირებით, ამოწმებინებენ მათ ტექნიკურად, რამდენად გამართულად არის პროექტი განხორციელებული და ასევე ხარჯები, რაც გაწიეს ამ პროექტის განხორციელებაში, რამდენად საბაზროა, ანუ ხომ არ არის გაზრდილი ხარჯები. ეს გქონდა ჩვენ ცალკეული შემთხვევები, როცა გარკვეული ნაწილი ხარჯების არ გაუთვალისწინეთ კომპანიებს, ისევე როგორც ქონდა ცალკეული შემთხვევები შესრულებული პროექტებისა, რომელზეც უთხარით, რომ ეს არ არის ტექნიკური ნორმების და სტანდარტების შესაბამისად შესრულებული და ან უნდა გამოასწოროს საკუთარი ხარჯი და მხოლოდ მერე მოხდება მისი პასახვა, თუ არ გამოსწორდება, არ მოხდება მისი შესაბამისად ხარჯებში ასახვა და ტარიფში გათვალისწინება. ასე რომ კონტროლის ინსტრუმენტი არის და კონტროლის მიმდინარეობს. კი ბატონო.
ბატონ დავით, აუცილებლად მინდა გითხოთ იგივე ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება ნეტო და რიცხვის ნაწილს, ამ კუთხით რა ვითარება აქვს მათ შორის პოტენციური ეფექტის შეფასება რამდენადაც შეგვიძლია? ეფექტი, რა თქმა უნდა, არის კომისია ყოველთვის ითვლის ამას, მათ შორის წინასწარაც რა გავლენა ექნება ამა თუ იმ ინვესტიციას ტარიფზე, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ინვესტიცია რაც იდება, იგივე თქვათ, ბეტონის ბოძები რო ავიღოთ, კაბელები რო ავიღოთ, ტრანსფორმატორები რო ავიღოთ, ქვესადგურები რო ავიღოთ, ეს არ არის ერთწლიანი, სამწლიანი ან თუნდაც 5წლიანი ამოღების მქონე ინვესტიცია. ეს არის თითქმიან პერიოდზე 20-30 წელზე ზოგიერთ შემთხვევაში უფრო მეტ ხანზეც გათვლილი ინვესტიცია, ამიტომაც ეს ტარიფზე ზეწოლას მნიშვნელოვნად არ ახდენს. არის რა თქმა უნდა ტარიფის შემადგენელი კომპონენტი, მაგრამ აი იგივე 400-500 მილიონი ლარის ინვესტიციას შესაძლოა ნახევართეთრიანი გავლენაც არ ქონდეს ზოგიერთ შემთხვევაში ტარიფს, მაგრამ ამით ძალიან მნიშვნელოვანი საქმე კეთდება. აუცილებლად მინდა გკითხოთ ასევე ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ტენდენცია ზოგადად ენერგეტიკულ ბირჟასთან დაკავშირებით. როგორია თქო ამ ნაწილში ვითარება და გარკვეული ტიპის პოზიტიური ძროები იყო, რადგან ჩვენ წინა გადაცემებშიც ვისაუბრია. კი ბატონო, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ წინა გადაცემებში, რომ პოზიტიური ძრა იყო, ეს ტენდენცია არის შენარჩუნებული, არის ბირჟაზე ცალკეული ვაჭრობები, როცა ქვეყანაში მაღალია გენერაცია, ესეთ პირობებში სხვადასხვა გენერაციის ობიექტებს გამოაქვთ გასაყიდი ენერგია და მეორე მხარეს არიან დაინტერესებული პირები, რომლებსაც სურთ ამ ენერგიის შეძენა და ხდება ნებაყოფლობითი გარიგებები. იცით თქვენ და მომხმარებელმაც იცის ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, რომ ბირჟაზე ვაჭრობა ჯერჯერობით სავალდებულო არ არის, ნებაყოფლობითი გზით არის და წესით გახსნილი ბირჟა, აქედან გამომდინარე ხდება ნებაყოფლობით ვაჭრობა, პერიოდულად კეთდება ამის ანალიტიკა ბირჟის მიერ, ჩვენს მიერაც და ვნახეთ იგივე თქვათ ერთწლიან ჭრილში, რომ რამდენიმე 10,000 ლარი დაზოგეს კომპანიებმა, რომლებმაც იყიდეს ბირჟის მეშვეობით ენერგია. ანუ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, სემეკის მიერ დადგენილი ტარიფით რო ეყიდათ მათ ენერგია, ან საბალანსო ბაზარზე ეყიდათ ენერგია, იმაზე შედარებით იაფად შეძლეს ბირჟაზე კონკურენტულ პირობებში ენერგიის შეძენა და ელექტროენერგიაზე თანხები დაზოგეს. კი ბატონო, და ეს მართლაც მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ არ არის სავალდებულო, ნებაყოფლობით გვაჩვენებს, რომ გარკვეული ტიპის ეფექტი და სოლიდური ეფექტი ამ ნაწილში გვაქვს. სწორედ ახლა მინდა გადავიდე კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, დეტალურად 2026 წლის ძირითად პრიორიტეტულ მიმართულებებზე, რა იქნება, ასე ვთქვათ, სემეკის მთავარი პრიორიტეტული მიმართულება 2026 წელს. ამავდროულად ასკვით ნაწილში მინდა საერთაშორისო ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციაზე საუბარი, თუმცა ძირითად პრიორიტეტებს რომ მიყვეთ თუ შეიძლება მიმდინარე წლის. ძალიან მნიშვნელოვანი წელი იქნება 2026 წელი მარეგულირებელი კომისიისთვის, ვინაიდან რამდენიმე ობიექტზე ჩვენ რაც დასრულდება და ექსპლუატაციაში იქნება მიღებული გავცემთ ელექტროენერგიის გენერაციის ლიცენზიას, მათ შორის აღნიშნე რომ ერთ-ერთმა ქარის სადგურმა უკვე მოგმართა და დაიწყეთ საჯარო ადმინისტრაციული წარმოება ლიცენზიის გაცემის კუთხით. ასევე მნიშვნელოვანი წელი იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ რამდენიმე ახალ რეგულაციას მივიღებთ დამატებით, რამაც კიდევ უფრო უნდა დაგვაახლოს ევროპასთან, ევროპის ენერგეტიკულ სისტემასთან, მათ შორის ძალიან ინტენსიურად ვიმუშავებთ ჩვენს კოლეგა მარეგულირებელთან რუმინეთში, რათა შავი ზღვისქვეშა კაბელის ერთობლივი რეგულირების ინსტრუმენტებზე დავიწყოთ მუშაობა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან უკვე წინ წაიწია შავი ზღვისქვეშა კაბელის პროექტმა და ევროკავშირის მხრიდან მას მიენიჭა ერთობლივი ინტერესის სტატუსი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ მარეგულირებელი უწყებები ჩაერთოს ამ პროცესში და ვიქნებით აქტიურად ჩართული. მიმდინარე წელს იგეგმება ასევე შემოდგომაზე სექტემბრის ბოლოს მსოფლიოს ენერგეტიკის მარეგულირებელთა ფორუმი, რაც იქნება ძალიან მაღალი დონის ღონისძიება, 150-მდე ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას, 1200-ზე მეტი დელეგატი ჩამოვა, სხვადასხვა ქვეყნის ენერგეტიკის მარეგულირებლები, პოლიტიკის
ფორმირების პროცესში ჩართული უწყებების წარმომადგენლები და მაღალი დონის ინვესტორები. Დაახლოებული ღონისძიება ხელშეუწყობს ქვეყანაში ენერგეტიკაში ინვესტიციების მოზიდვას, ქვეყნის ცნობადობის გაუმჯობესებას, ამიტომ ამ ღონისძიების ორგანიზება ჩვენი ერთ-ერთი ასევე მთავარი გეგმა და ამოცანა იქნება. არის ყვადვილი ამის მიღწევას მათ შორის? არის ყვადვილი, ძალიან ბევრ ქვეყანასთან ვიყავით ჩვენ კონკურენციაში ამ ნაწილში და ბევრს უნდოდა რომ ემასპინძლა ამ ღონისძიებისთვის და თითქმის 3 წლიანი პერიოდი დაგვჭირდა რომ სხვადასხვა კოლეგებთან გვემუშავა ამაზე და ასევე სხვადასხვა რეგიონების მარეგულირებელთა გაერთიანებებთან, როგორც არის ევროპის მარეგულირებელთა ასოციაცია, საბჭო, იგივე თქვათ შეერთებული შტატების მარეგულირებელთა გაერთიანება, აზიაში მარეგულირებელთა გაერთიანება და ასე შემდეგ. ბოლოს მე უკვე კონფედერაცია მიიღო გადაწყვეტილება და დავრჩით ბოლოს ერთი ქვეყანა, რომელსაც პერუში 2 წლის წინ გამართულ ფორუმზე მოგვენიჭა აღნიშნული უფლებამოსილების ეს ღონისძიება 3 წელიწადში ერთხელ ტარდება. მანამდე ყველა დიდ ქვეყანაშია ჩატარებული და პირველად ხდება, როცა საქართველოსნაირ პატარა ქვეყანას ერგო პატივი რომ უმასპინძლოს ესეთ ღონისძიებას და დარწმუნებული ვარ რომ მაღალ დონეზე ჩავატარებთ ამას აუცილებლად. მეც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ ეს თავისთავად ძალიან დიდი მიღწევაა ზოგადად როცა მართლაც პატარა ქვეყანას ასეთი შესაძლებლობა უჩნდება, თუმცა დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი იტყვის ამ ღონისძიების ჩატარების მერე რომ ამ პატარა ქვეყანამ ღირსეულა და ბევრ დიდ ქვეყანაზე უკეთესად უმასპინძლა ამ ნაწილს და ბოლო კითხვა მინდა აუცილებლად. დავსვა რომელზეც ყოველთვის აღვნიშნოთ ხოლმე საბოლოო ჯამში ყველაფერი მიდის იქით და ნაწილობრივ ამაზეც ვისაუბრეთ რომ მომხმარებელი იყოს უკეთესად, მომხმარებელი იყოს უკეთესი სერვისი, უკეთესი პროდუქტი და ასე შემდეგ ვიცით სემნიკის განსაკუთრებული აქტიურობა მომხმარებლის უფლებების დაცვის მიმართულებით. კიდევ ერთხელ რომ შევაფასოთ მათ შორის გასული წლის საკითხი ამ თვალსაზრისით და იგეგმება მიმდინარე წელს. მომხმარებელთა უფლებების დაცვა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა. ჩვენ ვღებულობთ მომხმარებელთა საჩივრებს, განაცხადებს და ხდება თითოეული მათგანის განხილვა, დეტალური შესწავლა და ვიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებებს. იგივე თქვათ 2025 წელს $1,000,000 ლარზე მეტი არასწორად და ხანდაზმული დავალენების სახით ჩამოვაწერეთ მომხმარებლებს, კი ბატონო, $2,500,000 ლარზე მეტი კომპენსაციის სახით დაუბრუნეს სხვადასხვა კომპანიებმა მომხმარებელს, როცა მათ დაუგვიანეს იგივე თქვათ ახალი აბონენტი ქსელზე მიერთებასთან დაკავშირებული საკითხები და ჩვენს მიერ აწყობილი სისტემა ამას ავტომატურად აკეთებს, როცა ხდება მიერთების საფასურის განახევარება უკან დაბრუნება ან ასე შემდეგ. 3000-ზე მეტი განცხადება საჩივარი მივიღეთ ჩვენ წელს განმავლობაში და თითოეულ მათგანზე მოხდა რეაგირება. რეაგირების გარეშე არც ერთი განაცხადი და საჩივარი არ რჩება კომისიაში და რაც ყველაზე მთავარია ჩვენთან საჩივრის განხილვა ხდება ბაჟის გარეშე, ანუ განთავისუფლებული არა იმ სახის ბაჟის და მოსაგრებლის გადახდისგან და ყველაზე მაქსიმალური კი ბატონო დრო რაც ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს საჩივრის განსახილველად ეს არის 3 თვემდე ვადა და ძალიან იშვიათ შემთხვევაში როცა ვერ ვეტევით ამ ვადაში გარკვეული ობიექტური გარემოებების გამო ხდება ამ ვადის გახანგრძლივება, მაგრამ დიდხანს არ რჩება საჩივარი ჩვენთან განუხილველი, ამიტომ დრო და სისწრაფე ასევე ის რომ განთავისუფლებულია ბაჟისგან სწორედ მომხმარებელს აძლევს საშუალებას რომ პირველ რიგში თუ უკმაყოფილონი არიან ისინი მოგმართონ ჩვენ როგორც მარეგულირებელ კომისიას და თუ ჩვენი გადაწყვეტილება არ აკმაყოფილებთ, მხოლოდ მაშინ მიდიან სასამართლოში, თუმცა ესეთი შემთხვევები გვაქვს ძალიან იშვიათად. კი ბატონო, მინდა ძირითადში მომხმარებლები სწრაფად ვაგვარებენ საკითხებს. ძალიან ბევრი მაგალითია უკვე ჩვენს გარშემო პატარა ქვეყნის უპირატესობა ისე რომ სწრაფად ვიგებთ ბატონო ინფორმაციებს. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღეს. მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. თქვენი სტუმრობისთვის და ყოველთვის თქვენთან საუბარი ესეთი სრულყოფილი ამომწურავია ხოლმე, ძალიან ბევრ საკითხს ძალიან სწრაფად ეფინება ხოლმე ნათელი, ასე ვთქვათ, და ძალიან მარტივ ენაზე, რომელიც მომხმარებლებისთვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია. ერთ რთული საკითხი ენერგეტიკა, მაგრამ ძალიან მარტივად ამ საკითხებს ყოველთვის ვაფასებთ ხოლმე. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მე დარწმუნებული ვარ კონფერენციამდეც მოგვიწევს ჩვენ საუბარი, კიდევ ერთხელ კიდევ უფრო მეტ დეტალზე ვინაიდან ეს მართლაც უნიშნულოვანეს მიღწევა ჩვენ შესაბამისად უნდა გადავთარგმნოთ ძალიან კარგი გაგებით ამ ნაწილის. მადლობა ბატონ დავით, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. დღეს ბიზნეს ინსაიდერი რადიო სივრცის ეთერში ამით დასრულებულია. ჩვენ დავბრუნდებით ტრადიციულად 4 შაბათს 5 საათზე.